მოგესალმებით ბავშვებო, ჩვენ ახლა ბიოლოგიის გაკვეთილს ვიწყებთ. დღევანდელი ჩვენი მასალა ეხება ფეხსახსრიანთა ტიპის შესწავლას. ფეხსახსრიანები დედამიწაზე ყველაზე გავრცელებული ტიპია ცხოველთა სამყაროში. მათთვის დამახასიათებელია დასახსრული კიდურები, დანაწევრებული სხეული და ქიტინოვანი საფარველი. ქიტინოვანი საფარველი ცხოველს ეხმარება დაიცვას თავი, ას გარდა ამისა იგი ხელს უშლის წყლის დაკარგვას და ასევე ქიტინოვანი საფარველი წარმოადგენს კუნთების მიმაგრების საშუალებას. ასე რომ ფეხსახსრიანები ქიტინოვანი საფარველი აძლევს საშუალებას მრავალ ფეროვან გარემოში იცხოვროს. ეს ტიპი დედამიწის ყველა სარტყელშია, ყველა კლიმატურ სარტყელშია გავრცელებული და არიან როგორც ხმელეთზე, ასევე წყალში, როგორც მტკნარ წყალში, ასევე მარილიან წყლებში. ფეხსახსრიანთა ტიპის რამდენიმე კლასს განვიხილავთ. ერთ-ერთი კლასი არის მწერები. მწერები ამ ტიპის ყველაზე კარგად განვითარებული კლასია და ახლა განვიხილოთ რა ნიშნებით აერთიანებენ მწერებს ინდივიდებს მწერთა კლასში. მწერების სხეული დაყოფილია სამ ნაწილად. ანუ მათი სხეული დანაწევრებულია, როგორც ყველა სხვა ფეხსახსრიანის და სამი ნაწილისაგან შედგება. ეს არის თავი, კერდი და მუცელი. მწერებს თავზე მოთავსებული აქვს წყვილი ულვაში, ასევე მათ აქვთ პირი. პირი მწერების არის საკმაოდ სხვადასხვა აგებულების, იმის და მიხედვით ის როგორი საკვებით იკვებება. არსებობს მწუწნავი, მჩხლეტი, მლოკავი პირი, მღრნელი პირი და ასევე მწერებს თავზე მოთავსებული აქვთ რთული თვალი. მათი თვალი შედგება რამდენიმე მარტივი, საკმაოდ ბევრი, ათასობით მარტივი თვალისაგან და ეს თვალები საგნის სხვადასხვა ნაწილს ხედავენ. ასეთ მხედველობას მოზაიკური მხედველობა ეწოდება. ეხლა განვიხილოთ, როგორი არის მკერდი. მკერდი სამი ნაწილისაგან შედგება და თითოეულ ნაწილზე მიმაგრებული არის სამი სასიარულო ფეხი. ეს კლასის ნიშანია, მწერების კლასის. ყველა მწერს სამი, უკაცრავად სამი წყვილი სასიარულო ფეხი აქვს მიმაგრებული და ყველა მწერს ექვსი ფეხი აქვს. გარდა ამისა, მკერდზე მიმაგრებული არის ფრთები, წერებს ორი წყვილი ფრთა აქვს. ამის შემდეგ, მკერდის შემდეგ მოდის მუცელი. მუცელიც დანაწევრებულია მწერებისა და ბოლო ნაწევარი ბოლოვდება ან კვერცხსადებით, ან ნესტრით, ან სხვა რაიმე დანამატით. რაც შეეხება მათ შინაგან აგებულებას, განვიხილოთ მწერების საჭმის მომნელებელი სისტემა. ჭიების საჭმის მომნელებელი სისტემასთან შედარებით მწერების მომნელებელი სისტემა კიდევ უფრო გართულებულია. იგი შედგება წინა, შუა და უკანა ნაწლავისაგან და თითოული ნაწლავი კიდევ სხვა განყოფილებებისაგან შედგება. მწერების სისხლის მიმოქცევის სისტემა განვიხილოთ. მწერების სისხლის მიმოქცევის სისტემას წარმოადგენს გული და სისხლძარღვები. მწერების გული რამდენიმე საკნისაგან შედგება და მდებარეობს ზურგის მხარეს. მასში სისხლი მოძრაობს სხეულის უკანა ნაწილიდან წინა ნაწილისაკენ. გულიდან სისხლი გადადის სისხლძარღვებში, რომელიც ბოლოვდება ბრმად და სისხლი სისხლძარღვებიდან სხეულის ღრუში იღვრება. სისხლის ასეთ მიმოქცევას ღია სისხლის მიმოქცევის სისტემა ეწოდება. ჩვენ წინა მეცადინებაზე განვიხილეთ ჭიაყელა სისხლის მიმოქცევის სისტემა, რომელშიც სისხლი მხოლოდ სისხლძარღვებში მოძრაობდა და ასეთ სისტემას დახშული სისტემა ეწოდება, ხოლო წერების სისხლი იღვრება სხეულის ღრუში და აი ამ სისტემას, ასეთ სისტემას ღია სისხლის მიმოქცევის სისტემა ეწოდება. სუნთქვის ორგანოთა სისტემა განვიხილოთ. სუნთქვის ორგანოთა სისტემას წარმოადგენს ტრაქეები. ტრაქეები არის მილები, რომლითაც დაქსელილია მთელი სხეული. ეს მილები
მდებარეობს ულვაშებში, ფრთებში და მილებში ჰაერი შედის სპეციალური ხვრელებით, რომელიც სხეულზეა, ამ ხვრელებს სტიგმები ეწოდება და ჟანგბადი უჯრედებს მიეწოდება ამ ტრაქეების საშუალებით. მინდა გითხრათ, რომ სისხლის მიმოქცევის სისტემა მწერებში ჟანგბადის გადატანას არ ახორციელებს. განვიხილოთ გამომყოფი ორგანოთა სისტემა. მწერის ორგანიზმში წარმოქმნილი ნივთიერებათა ცვლის პროდუქტები გროვდება ეგრეთ წოდებულ მალპიგის მილებში. მალპიგის მილები ნაწლავს უკავშირდება და ცვლის პროდუქტები ამ გზით გამოიყოფა სხეულიდან. რაც შეეხება ნერვულ სისტემას, მწერებს აქვთ კვანძები, რომლებიც ერთმანეთს უკავშირდება და ქმნის მუცლის ნერვულ ძეწვს, ასევე აქვთ წინა მხარეს ხახის ზედა და ხახის ქვედა კვანძი, რომელიც ასევე ერთმანეთს უკავშირდება. და დაგვრჩა გამრავლების ორგანოთა სისტემა. მწერები არიან ცალსქესიანი ინდივიდები, ანუ ერთ ორგანიზმში წარმოიქმნება მდედრობითი უჯრედები, კვარცხუჯრედები, სასქესო უჯრედები, მეორე ორგანიზმში მამრობითი სასქესო უჯრედები. ისინი კვერცხების დებით მრავლდებიან. მაგრამ წერის განვითარება არის რთული. ასეთ განვითარებას მეტამორფოზული განვითარება ეწოდება, ის განიცდის გარკვეულ გარდაქმნებს და განვიხილოთ, როგორ ხდება ეს პროცესი. ორი ტიპის გარდაქმნა არსებობს: სრული მეტამორფოზი, როცა 4 სტადიას გაივლის, და ეს განვიხილოთ პეპელას მაგალითზე. პეპელატებს კვერცხებს, კვერცხებიდან იჩეკებიან მატლები. მატლი უხვად იკვებება, იზრდება, შემდეგ მატლი გადადის შემდეგ სტადიაში, ეს არის ჭუპრი, ხოლო ჭუპრიდან უკვე ზრდასრული პეპელა ვითარდება. ამ დროს ორგანიზმი ჭუპრის პერიოდში არ იკვებება, მხოლოდ გარდაქმნას განიცდის. ასეთი მეტამორფოზული განვითარება ახასიათებს პეპლების გარდა სხვა ზოგიერთ მწერს, როგორიც არის ფუტკარი, ციფრიფანაფთიანები, თარიგი, ესეთი გარდაქმნა კრაზანებს, ხოჭოებს, ყოღოებიც მატლი ერთ-ერთი სტადია მათი განვითარების. მაგრამ ზოგიერთი მწერი კვერცხებიდან, მწერის ლარვები კვერცხებიდან გამოჩეკილი გავს დასრულ ორგანიზმს, მაგრამ რომ გაიზარდოს, რამდენჯერმე ჭირდება ქიტინოვანი საფარველის გამოცვლა. ქიტინოვანი საფარველი ორგანიზმს ძალიან კარგად იცავს, მაგრამ ამავდროულად უარყოფითი თვისება აქვს ის, რომ ზრდას უშლის ხელს. ამ დროს ორგანიზმები პერიოდულად ქიტინოვანი საფარველიდან ამოძვრებიან ხოლმე და ამ პერიოდში იზრდებიან, იკეთებენ ახალ ქიტინოვან საფარველს, სანამ ზრდასრულ ფორმას არ მიაღწევენ. ასეთი მწერები არის მაგალითად ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილი კალია, კუტკალია, მახრა, ტარაკანა. და მათი განვითარება, ზოგადად მწერების განვითარება დაკავშირებული არის მეტამორფოსთან, როგორც სრული განვითარება, ისე არასრული განვითარება. ეხლა განვიხილოთ, რა მნიშვნელობა აქვს მწერებს ბუნებაში. მწერების როლი საკმაოდ დიდია. როგორც გითხარით, ეს ორგანიზმები ყველგან არის გავრცელებული, განსაკუთრებით ფეხსახსრიანები და მწერები ძალიან ბევრი არის გავრცელებული ტროპიკულ სარტყელში. და ისინი რომ არ მოხდებოდა ყვავილოვანი მცენარეების დამტვერვა. თქვენ იცით, უკვე ვისწავლეთ, რომ ძალიან ბევრი ყვავილოვანი მცენარე მწერებით იმტვერება. გარდა ამისა, მწერები სარგებლობა შეიძლება განვიხილოთ, როგორც მაგალითად საკვები პროდუქტის შექმნელი, ეს ყველასათვის ძალიან კარგად ცნობილი ფუტკარი, გვაძლევს საკვე პროდუქტს, თაფს. ასევე აბრეშუმის პეპელა გვაძლევს, ადამიანებს აძლევს აბრეშუმის ძაფს, მისგან ძალიან მაღალი ხარისხის ქსოვილი მზადდება. ასევე მნიშვნელოვანია მწერები ნიადაგწარმოქმნის პროცესში. ძალიან ბევრი მწერი, ან თვითონ მატლი, მწერის განვითარების ფორმა ერთ-ერთი, ბინადრობს ნიადაგში და ნიადაგწარმოქმნის პროცესს უზრუნველყოფს. მაგრამ გარდა ამისა, მწერები არიან ზიანის მომტანი ორგანიზმები. ისინი ანადგურებენ ადამიანების სასოფლო-სამეურნეო კულტურებს. მაგალითად, თქვენთვის ალბათ ნაცნობია კალია, რომელიც იკვებება მცენარეებით და შეიძლება მოსავალი გაანადგუროს. ასევე
არის კომბოსტოს თეთრულა, რომლის მატლებიც იკვებებიან კომბოსტოს ფოთლით და ძალიან ბევრი მწერი არის ცხოველებისა და ადამიანის პარაზიტები. Აი მაგალითად ყოღო ადამიანის და ცხოველის პარაზიტია, იგი მისი სისხლით იკვებება. ასევეა ბაღლიმჯოები, რომლებიც სისხლით იკვებებიან ცხოველების. Და გარდა ამისა, ზოგიერთი მწერი ძალიან მძიმე დაავადების გადამტანია. ყოღოებს გადააქვს ლეიშმანიოზი, ასევე გადააქვს მალარია. Ახლა განვიხილოთ შემდეგი კლასი. Ეს არის კლასი ობობასნაირები. Ობობასნაირთა კლასის ნიშანი მწერების კლასისაგან განსხვავებით არის ის, რომ მისი სხეული ორ ნაწილად არის, ორი ნაწილისაგან შედგება. ეს არის თავმკერდი და მუცელი და გარდა ამისა მას აქვს, მწერებს ჰქონდა სამი წვილი სასიარულო ფეხი, ობობებს აქვს ოთხი წვილი სასიარულო ფეხი. ობობები შინაგანი აგებულებით ისეთივე მსგავსია როგორიც მწერები, მაგრამ რამდენიმე განმასხვავებელ ნიშანზე შევჩერდები. ერთ-ერთი არის სუნთქვა. ობობები სუნთქავენ ობობასნაირთა კლასის წარმომადგენლები სუნთქავენ ფილტვის ტომსიკებით, თუმცა ზოგიერთი წარმომადგენელი ტრაქეებითაც სუნთქავს, ან ორივეთი. Მნიშვნელოვანია ის, რომ განსხვავება, რომ ობებები არიან მტაცებელი ორგანიზმები. ისინი მაინც და მაინც დიდი გადაადგილების უნარით არ გამოირჩევენ, ამისათვის აგებენ ძალიან საინტერესო მახეს, რომელსაც აბლაბუდას ქსელი ეწოდება. ობობას მუცლის მხარეზე აქვს ჯირკვალი, რომელიც გამოყოფს სითხეს, ეს სითხე ძალიან სწრაფად შრება ჰაერზე და ძაფი მიიღება და ქსოვს აბლაბუდას, აგებს ჩარჩოს, შემდეგ დიაგონალს აკეთებს, ამ დიაგონალის შვაწერტილიდან რადიალურ ძაფებს აგებს და შემდეგ ახდენს ამ ძაფების შეერთებას, რომელიც წებოვანი ნივთიერება, იქ მასში გაებმება მწერი, ობობები ძირითადად მწერებით იკვებებიან და შემდეგ ობობას შხამი აქვს, ამ შხამის საშუალებით ხდება ყბენს ეს ორგანიზმს, შხამის საშუალებით ხდება მწერის შიგთავსის მონელება, ნახევრად გათხიერება, შემდეგ რამდენიმე ხნის შემდეგ მიდის ობობა და ამ შიგთავს ამოწოვს. ესე იგი ობობას ახასიათებს ფაქტიურად სხეულის გარეთ მონელება. გარდა ობობასნაირთა კლასისა, კლასში არის ობობების გარდა გაერთიანებული მორიელები. საქართველოში რამდენიმე სახეობა არსებობს. აღმოსავლეთ საქართველოში არის ჭრელი მორიელი, რომელიც უფრო ნახევარუდაბნო მშრალ ადგილებში ბინადრობს, ხოლო დასავლეთ საქართველოში არის მეგრული მორიელი, რომელიც ტენიან ტყეებში ბინადრობს. მორიელები ზოგადად შხამიანი ორგანიზმები არიან. ისინი იწვევენ ორგანიზმის სიკვდილს, თუმცა საქართველოში არსებული მორიელები ადამიანისათვის საშიში შხამი არ აქვთ. ეხლა განვიხილოთ შემდეგი კლასი. ეს არის კლასი კიბოსნაირები. კლასი კიბოსნაირები სხვა კლასისაგან განსხვავდება იმით, რომ მათი სხეულიც ორი ნაწილისაგან შედგება, თავმკერდი და მუცელი, მაგრამ აქვს ხუთი წვილი სასიარულო ფეხი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ კიბოებს ძალიან ბევრი კიდური აქვს, თავზეც საკმაოდ ბევრი კიდური აქვს, აქვს ორი წყვილი ულვაში, ესეც კლასის ნიშანია. გარდა ამისა, ღერაკებზე დამსხდარი თვალები, რომლებიც ბრუნავს ტრიალებს და მას ძალიან ეხმარება მხედველობაში, მტრის ან საკვების დანახვაში და გარდა ამისა მას აქვს, როგორც გითხარით, ხუთი წვილი სასიარულო ფეხი და მუცელზე ასევე კიდი აქვს კიდურები, რომელიც ცურვაში ეხმარება. კიბოსნაირების განსხვავება არის ის, რომ სუნთქავენ ლაყუჩებით, სხვა ორგანოთა სისტემები მათ მწერების მსგავსი აქვს და კიბოსნაირების დიდი უმრავლესობა მცირე გამონაკლისის გარდა ბინადრობს როგორც მლაში, ასევე მტკნარ წყლებში და ძალიან სასარგებლო ცხოველები არიან იმ მხრივ, რომ კიბოსნაირები იკვებებიან შლამით, ხრწნადი ნაწილებით და ამით ისინი ასუფთავებენ წყალსატევის ფსკერს. გარდა ამისა, თვითონ კიბოსნაირები არიან ძალიან ბევრი წყალში მცხოვრები ორგანიზმის საკვებით და კიბოსნაირებით იკვებებიან ადამიანებიც. ესეც სალსქესიანი ინდივიდია, მრავლდება კვერცხების დებით, კვერცხებს დებს და იმაგრებს
საცურაო კიდურებზე და გამოჩეკილი ინდივიდებიც ასევე ამ კიდურებზე არიან ჩაბღაუჭებული და ასე ახერხებენ კვებას. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ კიბოსნაირები სქესმწიფე ასაკს საკმაოდ გვიან აღწევენ, 5 წლის ასაკში ხდებიან შეუძლიათ გამრავლება და თვითონ რამდენიმე 20 წელზე მეტიც კი შეიძლება იცხოვრონ. Ay çün dres mimovi xilet maş persaslıyan tatipi, kanvi xilet persaslıyan tatipis dama xasiyete beli nişne bi, anu ran nişne bi tarian gayrtiyane buli organizme bi persaslıyan tatipşi, kanvi xilet misi maşi şemavali gayrtiyane buli sami klasi, klasis dama xasiyete beli nişne bi, da nişne loba am organizme bis bune başi. Ekhla metkuen minda mokcet davaleba, თქვენ გეკნებათ შესავსები ცხრილი. ცხრილის ერთ სვეტში არის მოცემული ფეხსაცმელთა ტიპის დამახასიათებელი ნიშნები, კიბოსნაირთა კლასის, ობობასნაირთა კლასის და მწერების კლასის დამახასიათებელი ნიშნები ცხრილის შესაბამის უჯრაში უნდა ჩამოწეროთ რა ნიშნები აქვს ტიპს და მის შესაბამის კლასებს. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი ამით დასრულდა. გმადლობთ ყურადღებისათვის.